თქვენი აზრით რა არის ყველაზე დიდი გამოწვევა თანამედროვე მამებისათვის? ალბათ მაინც გარემო, როგორც განვითარდა საზოგადოება, სოციალური მედიის მხრივ, სოციალური პლატფორმების მხრივ, რომ აი ამ გარემოში ბავშვისთვის შეიქმნას უსაფრთხო. მე ყოველთვის ვფიქრობ და დარწმუნებული ვარ თქვენც იგივე ფიქრები გაქვთ, რომ ერთი რომ ზედმეტად დამოკიდებული არ იყოს ბავშვი სოციალურ ქსელებზე, მერე ის ფილტრაცია რას ხედავს სოციალურ ქსელში და როგორი ურთიერთობა, ინტერაქცია აქვს უცხო ადამიანთან თუ თავის ხელებთან. ამიტომ ალბათ თავარი გამოწვევა მაინც ეს დღევანდელი გლობალური განვითარება არის სოციალური ქსელების და მედიის რა გავლენას ახდენს ჩვენ შვილებზე. რა ეხლა ჩემი უფროსი გოგონა უკვე იმას აქშია, რომ ეხლა იწყებს ამ Facebook-ი, TikTok-ს და არც ქონია ტელეფონი, აქამდე არც ქონია ტელეფონი, რაც აი არ ვიცი როგორ გავეიდეთ 9 წლამდე ისე მივედით, რომ დიდად ტელეფონი არ ქონია, მაგრამ ეხლა მაქვს ის ფიქრი, რომ როგორ ეს ბალანსი როგორ დავიჭირო, აი აქ რომ ზედმეტად დამოკიდებული არ გახდეს, რაღაცა მე სიზარმაცეში არ გადაიზარდოს თან გვერდსვერაულით იმათ, რომ რაღაცა განვითარების რაღაცა ეტაპის და რაღაცა ფეხის აწყობის რაღაც ეტაპი ამხრივაც არის ხა. კლასში ყველა ბავშვი რომ რაღაცა ტრენდზე ხუმრობს და ღადაობს და შენი შვილი რაღაცა აზე არ არის ამ ყველაფრის ცოტა ეგეც აჩენს უფსკულს რა. ამიტომ რაღაცა ეს ბალანსი სადდებარეობს, ხო? და როგორ ლავირება მოვახდინოთ, აი ეს არის ჩვენი მთავარი გამოწვევა, მე ეს მგონია რა. ლადო, შენ ახერხებ ბალანსის დაჭერას. ხო რა. იცი როგორ მომენტია, ნენე უფროსი არის 14 წლის და მართლა როცა იმას აქ პატარა ასაკში იყო რომ თქვა აი ტელეფონი ძალიან აქტიურია ხოლმე რომ დაუდებენ აყურებინებენ და ისე აჭმენ მაშინ ინტერნეტი და სოციალური მედია ნაკლებად იყო და ეგ პერიოდი მარტივად გადავლახეთ თან ჩემი მეუღლის ძალიან დიდი დამსახურებაა რომ ტელეფონს არ მიაჩვია და დღესაც დიდად დამოკიდებული არ არის საჭიროებები აქვს სამწუხაროდ სკოლიდან გამომდინარე იმიტომ რომ გაკვეთილებს აძლევს ხშირად ისეთი რომ ინტერნეტი უნდა გამოიყენოს და ასე შემდეგ და პატარას ტელეფონი არც აქვს 6 წლისა და როცა აძლევ უხარია მაგრამ მოთხოვნა დიდად არა აი ბოლომდე ვიბრძოლე რომ TikTok-ი არ ქონოდათ, რატომღაც TikTok-ზე უფრო ის მოხს, მაგრამ ჩემი ორივე ბიჭი როგორ მომიდგა, იცით რომ აი ჩემ კლასელებსა თუ რაღაცეებს წერენ ის საბოლოო ჯამში იძულებული გავხდი რომ კაი მეთქი და ეს TikTok-ით გადმოწერეს და ყველაზე ცუდი ის არის რომ ყველა სოციალურ ქსელში ძალიან ბევრი ბილდსიტყვაობა და ძალიან ბევრი გინებაა, რაც ყველაზე მეტად მოქმედებს ჩემზე პირადად. ამიტომ უყურონ მამობის დროს, სადაც არასოდეს არ არის. იქნება მივიდეთ ლადო იქამდე რომ ბავშვებმაც გვიყურონ ხოლმე და მაგაზე არაფერი არ იქნება. სტუმრების ყოველთვის ისეთ იყოს რომ ბავშვებსაც უნდა დაინტერესოთ აუცილებლად.